mare, tu vezi de 30 mare. Sarăunșii dobis. Dres Robert Sturuas dabadebis dghia. Ulocavt baton. Robikos dabadebis dghes, magram dghes chven mi spektaklebze ar visaubrebt. Isvoda khiaruli musikats arsisridan da me mida qura dghema gavnakhlot im plakatebze, romelits ejirat msakhievebs khelshi. Tsartsisris dasatslishi. Sheleba kargat archandes, magram მე შეგახსენებთ, ახლა რაწერი ამ პლაკატზე დაგვეხმარეთ, სასამართლო გაყიდულია, ჩემი ძმა უსამართლოდ არის დაჭერილი, გთხოვთ გაათავისუფლოთ, ბავშვი შიმშილით მიკვდება, მოგხედეთ, გადასახადება გაგვამწარა, გვიშველეთ. დღევანდელი კონსილიუმის თემა იქნება თეატრალური პოლიტოლოგია, თეატრალური წინასწარმეტყველება და ჩვენი სტუმრები არიან დათო მაღრაძე და ნიკუშა შენგელაია, მოგესალმებით. მოგესალმებით. და პირველივე კითხვა მინდა კითხო დათო, რა არის ეს, როგორ ფიქრობ, დიდი შემოქმედის, ასე ვთქვათ, ეს არის დამთხოვა თუ, ასე ვთქვათ, დიდი შემოქმედის წინასწარმეტყველება, რაც ახლა ჩვენ, ასე ვთქვათ, ვნახეთ? პირველ რიგში მეც მინდა შემოგიერთდე ვასკო და მიულოცოთ ბატონ რობერტს დაბადების დღე, ჩვენი ეპოქის დიდ მაესტროს. ეს სპექტაკლი ახლა თავისი კადრებით, ნაწყვეტებით, ეპიზოდებით, აი უცბად გამახსენდა ჰემინგუეის სათაური თავის რომანზე დღესასწაული, რომელიც უნდა შენთან არის პარიზეთეს და ეხლა ეს სარცისტრე მართლაც კი თქვი რომ არ ვისაუბრებს დღეს სპექტაკლებზე, მაგრამ ერთ სიტყვა მაინც მინდა ვთქვა, რომ ეს არის მარადიული დღესასწაული, რომელიც ბედნიერი ვართ ის ხალხი, ვინც შევესწარით ამ როცა რეპერტუარში იყო რუსთაველის თეატრის რეპერტუარში ეს სპექტაკლი. ეს არის მარადიული დღესასწაული, რომელიც მუდამ ჩვენთან არის, რომელიც არასოდეს თავდება, ესეც ამ რომანიდან. ეს რა არის, დამთხევა რა თქმა უნდა არ არის, ეს არის დიდი მაესტროს, დიდი არტისტის ინტუიცია, ჭრეტელობა, თვალსაწიერი, აზროვნების კატეგორია, მომავლის განჭრეტის უნარი, საით მიდის მისი საზოგადოება, რა რესურსი აქვს სულიერი, რა ვითარებაშია და რა მიდრეკილებები აქვს საზოგადოებაში, რა მიდრეკილებები იჩენს თავს, ყველაფერი ეს რა თქმა უნდა დიდხელოვანს აქ თავის სულიერ მარაგში, რომელიც ელაპარაკება თავის ხალხს, მართალ სიტყვას ეუბნება. აი ჩვენ ამ გზაზე ვდგევართ სამწუხაროდ. ეს არ არის განზრახვა იმისი, რომ აი მარტო ის რომ აი მე დავინახე და აი მე როგორ კარგად დავინახე წინდაწინ, არა, ეს არის საშველი სიტყვა, რომ აი ამას ვგრძნო და მოდი ესე ნუ მოხდება, იქნებ ერთად ვიფიქროთ, ერთად ვიღვაწოთ იმისთვის, რომ ესე არ მოხდეს, იმიტომ რომ ეს შხამი იყიდეთო ჟანერულაშვილი დასაწყისში აუ რაღაცას უნდა რომ მიხვდეთ. კი, იყი, ეს ლიბერტარიანი ალბათ, იმიტომ რომ ჩვენ ლიბერტარიანელებს მიაჩნიათ, რომ ჯერ არ უნდა იყოს ლიბერტარიანი, ჯერ უნდა თვითონ იყიდონ, სხვას წაართვან, მიისაკუთრონ, მიითვისონ და მერე იმას რო აღარ წაართვან, მაშინ უნდა იყოს ლიბერტარიანი. დიდი ბიჭები და გოგოები რო გაიზრდებითო, ჩვენ რო ყველაფერი რაც თქვენია ჩვენი რო გახდებაო, მერე უნდა თქვენ გახდეთ ლიბერტარიანელები, რომ აღარ მოინდომოს თქვენი რაც არის იმის დაბრუნება და ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან დაცული ამ ჩვენი სიმდიდრითონ. რაც შეეხება სტურვას, არა, ნუ შედევრალური წინასწარმეტყველება, შედევრალური ჭრეტა არის დიდი მაესტროსი. საერთოდ ნიკუშა, ეს თეატრალური პოლიტოლოგია რამდენად არის თავისთავად სანდო, ახლა ვთქვათ რომ პოლიტიკოსებმა უნდა აკეთონ პოლიტიკაო და ესე ვთქვათ, ესეთი პრიმიტიული შეკითხვას დავსვამ, მაინც გონია რომ პრიმიტიული ბრალებშია ბრეხტი, შექსპირი, პოლიკარპე ჩვენი და სხვები და სხვები, აი სანდოა მათი პოლიტიკური პროგნოზები, როგორ ფიქრობთ? თუ ესენი პიესებს ედენ უბრალოდ და ჩვენი ესე იგი ასე ვთქვათ გამოჩენილმა ექსპერტებმა უნდა გვითხრან როგორ ვიცხოვრო და საით წავა ეს ქვეყნა? მე პირველ რიგში მინდა მაყურებელს მივესალმო და ამ ამპულაში რომ ვასკო შევხდებოდი, ნამდვილად ვერ დავგეგმავდით ამას ცხოვრებაში, ყველაფერი ხდება, მე და დათოს აღმოვშვით ამ ამპულაში და რა თქმა უნდა მინდა დათოს და თქვენ მოლოცვას შევერთე და რობიკოს მოულოცო დაბადების დღე, ჯანმრთელობა და შემოქმედებითი ენერგია უსურვო, ისევ რომ სიმართლის სიტყვით როგორც ზიარა ამ კაცმა და სპექტაკლში და რაც ეხმიანება თქვენ კითხვას,
Vasico, ești mudmi problema, ho? Rubico, sarci sunt des Brechtman dacera. Brechtman, de când Shakespeare dacera, Shakespeare de când dacera, da? Ești ari mudmi vi bzola humaniste, bizda, nici eri halhis, da, Adamian, bizda, tavi su plebe bisken, samartlianu bisken, es mothovni leba, Adamians, da, ne bismere epoca și midis, imat vizat sunda controli, da, zedam hedveloba, da, martva, da, ragacevi, și bzola, ima Adamian, bizda, romuzat sunda tavi su pleba, romuzat sunda samartlianu gare muda, romuzat sunda bednera, da, ina husho Adamian. Isero, es teatralul politologia, ratkma unda, da, mi-ar fi tahme, biro, politicos, egeti Adamian, arvitsme. Și ce decât profesie, politicosi. Хуай Шекспірзе тури, історикоси, юристи, драматурги. Ричардзе, Ричарди дацера Шекспір, мара політика арицода. Хо, ара. Ілеба вткват есет. Ез ари могонили тема, кац. Адамянма унда кац політика. Кай адамяня кетепс, кай політика екна. Суди адамяня кетепс, суди політика екна. Арбер тули амаш ара. Політика мец могония ро, ари, рогурс. Руствели амбос, шайруба, сибрдинис даргия. Mi tu prometa Andrei Albert cu politica, să vedem dacă e unda e jos, ca o să intru la șira. E sara, rața, mohalise, adamene, bistu, ce mohmedeba, rața, samsu, harot, ce nu curăță. Sore, ai mohalise, adamene, bistu, ce mohmedeba, potențial, gaz, e sara, periferiul simptom. Ai periferia și rogor, ca rogor prisma și gadat cu deba holme. Ai sus v nebe, biromeli țari, rața, ne cușeam unde, tau supale, adamenis, mimart, dau o kebeli, maradiuli, reu. Și stulim troba, ragața soțiumis, romelic, mudam zatarilo, im cați daud gezguerci, vinți, am nas sau s-a zugat doi bas, mi-a cănep și eu urați copas. De ce ne hoara reane, ishalhi arți, mi și stebe areane, arți via de stebe copilul la de ce ne aperi stebe areane, ce ule vrei, romelic, el o debian, cați, rom, vin mi-a cănep, sim hal și eu urați copas, visiți, teliți horeba și urdat. Este niște veri haroben, Caucasiul țarțistri. Caucasiul țarțistri se haeseti. Este cu un nume fenomen, iar uite, cu atât s-a dat să interesuade și el bat calcam copia. Ai de caira ca să-mi zane. Caucasiul veri harob, scartul ia de mine, Caucasiul țarțistri. Să-i dai, Caucasiul țarțistri, zgagone baze, agresie ruște, bada unda ru, mis, dam dgmilze, ragața de uri sude si tot cos. Are este calcam copia, cum ragața calcam copia. Are, nu, are, revanșistul, nebe, berse, o să-l zic, Jocul al-Hasta, ai zis, mi-martra simpatia. Te ha, ce im Adamianev, și vin stucat, mudam revanș de pe Croben. Ara, trebuie să mă numesc, cred că da, momite, vetro, trebuie să-l mai arăt, că am eu reba ca omul, des mara. Așa am tot nici de da, ca avem eu. Jocul al-Hasta, ai zis, ce nu-i să arăt, mi-e cum, vaja, șavele, vine, taibri, talent, scone, poetis, gmiri, romeli, zgahta, cuela, im Adamianis, gmiri, visați, ultrapelați, aes, tele, filosofia. Chiar filosoful s-a observat, Kceva, Adamenis Kceva, Rainduba, im Kceva și Arsevul, Taibri, bunebiti canonebis, Sahureba, upiratesoba, bunebiti canonebis, Mimart, Miniceba, bunebiti canonebis, Mimart, upiratesobis, Miniceba, Arsevul, temișatul Constituției, Mimartebaș, Esho, Mehe Arari, am halchis gmiria, Jocola, am halchis gmiria, ich nevoda, Jocola, Rodaedga, Ciamțeri, Ciaetera, Proalizia, Daetro, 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 bine, dar este greu, dar gmiri am atins. Din jocul ăla, dar ce mare adiu gmirat, pe la hirseul ăla de mianis. În gând, gmiris, dante gmiris, uitare va, aris, dar cu ăla, tam, teatraluri conflictis, eham egal, ori teatraluri conflictis temați. Gmiris, dante gmiris, sari, da, normal uși, dar anormal uși, sari, da, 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 ubrau, trebuie că nu mă teme pe șehul, mara, care mă șeg zneva, da, ai, roța v nebas, eu că ben, zala uple, dar e na da mianep. Da, schvara gacit, veri, eu că ben, nebas, ubrau, zis, urebit, ცის ყურებით, ტყეში სიარულით, ბავშვთან ჩახუდებით. Იქ გადადის ეს რაღაცა არანორმალურ ცნებას ფსიქოლოგიურს. ესე დრამატურგია მიცეს ესე. ეს არის ხო, ეს არის ყოველს დიდ დრამატურგია. ესეთი ადამიანები ყოველს იუტვიან, ყოველს ახერხებენ აპყუონ ხალხი, ყოველს იგდებენ ხელში რაღაცას და მთელი ისტორია არის მე ეწერება ამაზე როგორი არ უნდა იყო და როგორი ხარ და რა ერთ ბრძოლა და ეს ბრძოლა მუდმივია რა თითქმის მე იქ ბრუნდები. მაგრამ რასაც ჩვენ უყურებთ ხარდახარ ეს დიდი ტრაგედია კომედიაში გადადის, ტრაგიკომედიაში გადადის ჩვენს გარშემო რა. Იმიტომ რომ არსებობს კიდე რაღაცა შრეები და დონეები რომლის ქვევით ეს აღიქვა უკვე ძალიან სასაცილოდ. Gaudă ce reclamă, zăre reclamă și regală, zăre. Teatralul politologiei sau Maria, care este în site-ul să-i trebuie să-i trebuie.
გამიხნიანია. აი აქ გუნდები შედიან, მე კი ისევ სოლისტი იწყებს. ხო! სამდივნოები გაჭედილია. ჩინოვნიკები ღამის არის ქუჩაში დასხდნენ. თავადების უფრას უსხედან, ჩვენ სკაცებს კი სისხლის სამურელად ერეკებიან, ვინც თლა არ იცის ოთხამდე კარგად რვა კერცა. Nicușa, rato, asta mus politicuri de sa teatralul politologia, rogor vitardeba, mă ulu nebim ca anași, rogor salat, heli supleba, ali pari se veli, salat tepșe, sartepe, mehal, salat bevicudi, ambebi hteba, salat unda tru adamiene, bi da amsir, unda amsire, bi da adamiene, bi se rogor ali, rasa mus, este teatri de spectacli, razgovne. Vasico, teatri de spectacli, da, asta oare istoria. Realul istoria, guaciunem să o altis. Та урдеба е судат, мара. Мене верса улопс, скац убриоба да исел ме урдеба, исел судат та урдеба, да се шинди да се не. Ме пикро про, ерт усамартлот, ерт кадзе модис ати кадзе, егла са арчевно период. Ат адами аз дача гравен, асимо. Аз дача гравен, ат асимо. Ат аз дача гравен, ати ат асимо. Аг, рагаца, ყველა ფერს საზღვარი რაღაცა შეივსება. ეხლა ადამიანები ჩემს გარშემო რასაც უყურებ, არიან მოლოდინში, მოლოდინში არჩევნების. რო შესაძლებელი აქ თუ რაღაცა თავისით პირველად თან მე ესეთი განწყობა ადამიანებში არ მიგზნე დიდი ხანია საქართველოში. ადამიანები მიხვდნენ, რომ თვითონ უნდა გადადგან ნაბიჯი საკუთარი თავის კეთილდღეობისთვის, საკუთარი თავის უფლებებისთვის, საკუთარი თავისუფლებისთვის. Da, ძალიან დიდ რაოდენობაში არის ეს განწყობა რა. Მე ვფიქრობ, აი ეს არის პასუხი იმისი, რომ ყოველთვის ბოლოს ხალხი პასუხს სცემს ამას. Ანუ როგორი არის პროგნოზი იმ პიესებისა და იმ სპექტაკლებისა, რომელსაც ჩვენ ბავშვობაში უყურებდით, თუმცა შეიძლება ჩვენში უფრო ესთეტიურად ყვებოდით და ასეთ შინაარს მასში არ ვდებდით, თუმცა შეიძლება კოდირებულად ის დებდა ჩვენში ამ ცოდნას. კი, ამ ცოდნას დებდა აშკარად. აი არის ესეთი ვერსია საერთოდ ცარცის წრის პროექტმა რიგულის ხმა ეს ცალკე განჟის თემა, მაგრამ არსებობს ესეთი ვერსია ცარცის წრე, როცა მორიელს ცარცის წრეს შემოუხაზავენ, ის კუცს ირტყამს თავში და ამით ამთავრებს თავის წუთისობას, ცარცის წრეზე ვერ გადადის. ხო და ასეთი ძალადობრივი აღვირახსნილი საერთოდ ტენდენციების მატარებელი ადამიანები, არ ვიცი როგორ დაამთავრებენ, ყოველ შემთხვევაში კავკასიური ცარცისტრის ერთ-ერთი ვერსია ასეთიც არსებობს. არავისთვის არ მინახე ესეთი ტრაგიკული დასასრული, მე მინდა გამარჯვება, რა თქმა უნდა, ხალხი მინდის არჩევნებზე, მაგრამ არ ვიცი ხა ამ არჩევნებზე სულაც ეს არ არის ჩვეულებრივი, ხა ნორმალური საზოგადოება, ნორმალური არჩევნები, ისეთი რომ რაღაცა კარგსა და უკეთეს შორის კონდეს ეს ფუფუნება ამ მომრჩეველს და მოქალაქეს. ეს არის ახლა სააკაშვილმა და ნაცმოძრაობა პირდაპირ უნდა თქვა, რომ საქართველო უნდათ რომ თვითონ არიან ქვისხანის ხალხი. ქვებს ისვრიან ეს ხალხი. აი პირდაპირ გაგებით, არიან ქვისხანის ხალხი. 21 საუკუნეში ქვასისვრის სააკაშვილი და ქვასისვრის ნაციონალური მოძრაობა. ესა გელექტროდული მთავრობა მივიდა ქვების როლის. ქვების როლის, კენჭის ყრა ვერ გაიგეს რა და ქვის ყრა გონიათ რა. ეს აი ამ ხარისხის ხალხია, აი ამ ხარისხის აზროვნება აქვთ. ხოდა ახლა ადამიანი მიდის არჩევნებზე, უნდა რომ გამოიმარჯოს არჩევნებზე და კარგად თქვა სპაშორის ივანიშვილი, მე არ მოდიარ ვინმე დასამარცხებლად, მე მოდიარ საქართველოს გასამარჯვებლად. მიგვიდა დათო ეს თქვა რომ ახლა მართლაც ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ხშირად ვთქვა საუბრობ არჩევნებზე, ეს არ არის არჩევნები, ვინ აირჩევს რა პროგრამას, ესე იგი 18%-იან გადახასახადებს უჭა შენ მაგალითად და 15%-იანს და 100%-იანს. აქ სამალაპარაკი ელემენტარულ რამაზე. სამართლიანად ჩატარდება თუ არა არჩევნები, ანუ ყუთში რო ჩავყრით ბიულეტენებს, ჩვენ სერიოზულად საუბრობთ იმაზე და კომისიებს ვქნით, რომ ვიღაცა მესენი არ დაფხრიწოს, არ შეცვალოს და ჩვენ მიჩეულია მაგას ასე, მაგრამ ამას სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში მე ვფიქრობ დაცვა დაჭირდება. დაცვა საკუთარ ხმის არჩევანს, საკუთარ არჩევანს დაჭირდება დაცვა, მე ესე ვფიქრობ. მე ვფიქრობ ხალხი მზათან არის ასე. ქართველი ხალხისგან დაჭირდება დაცვა საკუთარ ხმებს, კი, საკუთარ საქართველოს მოქალაქეს. არავის არ იცავენ. ხალხი არჩევნებზე არ მიდის ვინმესთვის. ხალხი მიდის საკუთარ თავის გადასარჩენად. ხალხი მიდის სულებისთვის. ხალხი დაიღალა.
ხალხი დაიღალა. რომ მათ არავინ არაფერს არ ეკითხება. და ამ დროს მე მგონი სწორედ ამისთვის რაცაც გრამაზი ქამოს, იმიტომ რომ რატომ აღარა აქვს ჩვენ ქალებს შრემელიო და რატომ არის რომ ვინც თუ არ იცის 4-მდე კარგად, ათკერცა კლაპანსო და ამას ყოველდღე უყურებენ ადამიანები და შემდეგ უყურებენ როგორ იქებს ეს ხალხი განუწყვეტლივ კიდევ თავს გარდა იმისა რომ გადაკლაპულზე. ეს თალკე თემა ასიკო, ეს არის მონოლოგები რაღაც მრავალსერიანი ფილმის რომელიც გადის რუსთავერძე, რუსთაურზე, რუსთავსამზე. Saakashvili და მუნჯები ამ გადაცემას ალბათ ესე უნდა დაერქვას, იმიტომ რომ ის ხალხი ხმის იმიტომ არიან რომ მუნჯებად მუშაობენ. ერთი კაცის სპექტაკლი. არა, ერთი კაცის სპექტაკლს შნო უნდა ნიჭი უნდა ეს არის ტაკი მასხარას ნებები რაღაც მონოლოგები და მუნჯები. მონაწილე მოქმედი პირნი. მთავარი გმირი Saakashvili, დანარჩენები მუნჯები. ეპიზოდური როლებად მუნჯებს. აგრა ეხა ეს ხალხი მიდის არჩევანზე, ხო? მიდის რა თქმა უნდა მეჩნია რომ ნუ არსებობს ესეთ ცივილური გზა, სადაც ზუსტად იცის რომ არა ცივილური გზით დაუხვდებიან წინ, მაგრამ მეტი გზა არა აქვს, მიდის არჩევნებზე. მაგრამ ეხა იცი რა, მე რო არჩევნებზე მიდივარ და შენ ქვას მესვრი. მე რა განვითარება ექნება, ამას შენ უნდა აგო ამაზე პასუხი, იმიტომ რომ მე არჩევნებზე მივიდოდი ბიულეტენით და შენ ქვა ჩამარდგი ხო გზაში თავშინა. თანო ქვებს ისვრი, ქვის ხანის კაცი ხარ, აბა რომ არის რომ მართლა ისვრი, ქვებს პირდაპირ ისვრი. პირდაპირი განიშნულობით ხო ნახეთ ყველამ, ქვებს ისვრის ნაცმოძრაობა, თავის დაქირავებული ზონდერ ტელეზონდერები ხო ყავს, ისე ზონდერები ხო ყავს, პოლიზონდერები ხო ყავს. Ну ეს რაღაცა ზონდერი ყვავილების ქვეყანა გადააქცია ზონდერების ქვეყანად რა. Да то я ведь ещё თბილისში არიყავენ, შეიძლება არიყავი და საინტერესო იყო ქვას როის როდან ეს ერთია უშადა. მე ძალიან მაგალ თანამდებობის პირი ფორმალურად მაინც პარლამენტის თავმჯდომარე გამოვიდა და მან აახსნა რატო ისვიან ქვას და ну ამ ახსნაში იყო გამართლებაც ამ ქვისზე აეკნა ხლა ადამიანებიო ესე ვთქვათ, ესე ვთქვათ აღშფოთდნენო. მე მგონია რომ ეს ქვის როლაზე უფრო სერიოზ უფრო ძიმე მოვლენასთან გვაქვს საქმე. კი, კი. არა, ეგ კაცი ბოდიშს ვიხდი გამოირჩევა სხვადასხვა სამნაირი ქმედებების გამართლებაში, შემჩნეულია ბევრჯერ. გასოთ თვალი რომ ამოთხარეს. აი, უშრობის აემლიდან ხალხს. ხო. მაშინ თვალი თამაშობდნენო ბიჭებიო და თვალებს ხრიდნენო ეს განსხვავებული. კლასიკო ძალიან სამწუხაროა. განსხვავებულად ვინც იყურება იმას თვალს ხრია. ნაწილი ადამიანების მზად არის ესე უზნეოთ ემსახუროს და აბსოლუტური რაღაც ამხოლოდ ანგარების გამო ჩაიდინოს რაღაცა ენით აუღწერელი რამე დღეს ჩვენთან ხო, მაგრამ არსებობს ესე რეალობა. მაგრამ მერწმუნეთ ერთ რამეს ძალიან ცოტანი არიან იმ დიდარჩევანთან, რაც მწიფდება ქართულ ხალხში. ეს არის როგორც დავიწყეთ ეტაპური სპექტაკლი რომიკოსი, ხო? ეს არის ისტორიული ეტაპური სპექტაკლი, ეს ეტაპური არჩევანი იქნება დღეს. მერწმუნეთ, მერწმუნეთ, იმიტომ რომ მე საცა პირი გავაღე, ხალხმა ეს პირი დამაკეტინეს. არავის არ ჭირდება, არც ლაპარაკი, არც ახსნა, არც მოწოდება, არაფერი. უბრალოდ ჭირდება შენი ყურება და შენი მხარი და შენი გვერდზე ყოფნა. არაფერს ახსნა ქართულ ხალხს დღეს არ ჭირდება. ქართულმა ხალხმა იცის რა გააკეთოს ოქტომბერში. გასაკვირველი ადამიანი მოიქცევა, მაგრამ დათო მე მაინც ჩემს მე სხვა რამეს ვიტყვი, თუ შეიძლება ბოდიშს ვიხსნა. კარგად უნდა დაფიქრდნენ ჩვენი მოკავშირეები, სტრატეგიული პარტნიორები და ისინი ვის გზასაც ჩვენ ვირჩევთ რა. იმიტომ რომ განწყობა თუ სამართლიანობის დასაცავად ხმა არ მოიღე და არ დადექი, მაშინ ეს განწყობა დაეკარგება და ზარტული ვითარება შეიქმნება ქვეყანაში. თუდგანან ქართული ხალხის გვერდზე, თუდგანან სამართლიანობის გვერდზე. მოდი ესე ვთქვათ პირდაპირ, მაშინ ამ სამართლიანობის სიტყვის ამოღება ჭირდება ხოლმე. თორე ჩვენ ადამიანებს არესმით. მე ვსაუბრები ხშირად და ეგ არესმით. ეგ არესმით, რომ ჩაგურელზე საუბრობ შენ დადებითად, ეს ადამიანს არესმის. ანუ თუ დემოკრატიას აღიარებ უმაღლეს ღირებულებას. თუ აღიარებ ხო, დაიცა, იმიტომ რომ ადრე თუ გვიანე სტრატეგიები და მატრიგები უკან დაგჭება რა, სიმართლე ისეთი რამეა, რომ ყველგან ამან ამოფეთქა. ერთხელ ვოზნესესკის უხუმრია, ნუ რუსულად გავიმეორებ, სანამ ჯერ კიდე გვაქვს ამის უფლება. ეს რამე მიდგომია ერთ-ერთი პოეტი და ამას თქვია რომ მოკლედ თუ ეს ვოზნესესკი მიდგომია ხლა რა აქვს თვითშტოლობა და იმას თქვია რომ ღამია ძალიან და ეს ზნაო дружба კუგლასოტოში და ეს დემოკრატიას ესე გიმა დავიცვა ჩვენ ამ კულტურას დათო რა მინდა გითხო მე მაინც ამ თეატრალურ პოლიტოლოგიას ბოლოგიით პოლიტოლოგიით ვარ შეფყრობილი და იმიტომ გონია რომ იქ ბევრი რამე არის რაც ესე თქვა ჩვენ შეგვიძლია კიდე მომავალში დავინახოთ და რიჩარდი თითქოს ვიცით ვინც არის, ახლა ჩვენ ამაზე არ ვკამათობთ და ამ პოლიტოლოგიაში რახვედრიელით რიჩარდის მაკებრებს, რიჩარდის ტაშის კვლელებს, ანუ მუნჯებს როგორც ესე ვთქვათ, შენს თქვი რა ამოს პოლიტოლოგია ამ გარემოსვასთან დაკავშირებით. ხო, მათი არიან ესენი, ამაზე მთელი ის არის დაწერილი.
Omaran, ai nicușat cum s-a rigos. Mașla zalien dat sota odne, zalien dat sota odne. Este iluzie, bivisat, kide honda, tu mașla iluzia e cu asta, dar angare biti gamor ce ni tira gata sau nebebi. Moglet, indenat gaube durde, es mudraoba, asta s-a helis cu lebo mudraoba se zahiana. Ai echt, am eu, magalte, ai teatralul politologii, dar ai tocat vurceudi. Și eu, cueton, NDAS, culeva, tocat randeni, adamiani, nați mudraobi, dar gada urceba, da mă uchi de bel sa sa martulos. Ai să te culeve bine și eu, că tu se helis cu lebo. Vin voi, gem să vin, tagem să gerez, gada cu etilie, sa cartul, moi sunt lianat, cartul mă oțneba. Dar ce era gata, jupic, oțnebe bi sa sa plau. Bodhisattva mei împilintani gmirea sau una se zuneba, e zgoga haindra vas primi, absolut, nu ma context ce minda vihmaro, da tu cu au plus sorat. Ne sare, cartul lui oțineba, dar ce am, ragața jgupi, NDA, sculeve, bitisini, are am goni, ruani, tu hrani, aruci. Hușvidni ararii, am tu șudic ararii, nu, ararii. Arian, dar ai să interesezi o cineva, mă tăi, la și eu cu etun, rog, cu levaron, randeni da urcit. Randeni gada urcebit, da mi ucarezobil, da mu ucedebil, sa sa martulos. Ai să interesezi o cu levă bic. Ora, e geni, vi se kit hebe negvergau, e ca. Mec leva ceva, dar e până la nasobe, să kit hebe, vin me nasobe, ai să kit hebe, vin me nasobe, ca autru NDM, la rasa kit hebe, ca gergerobit, metru în zambil, sau sus. Rond, adamian s-a bednerepsit, a când strapi supleba, a când esari tachazerele, tavi supleba, declarația și Thomas Jefferson, smier, da se șemde. Es arnișa, s-a martoșe, este bulista, da bi smohala, ca s-a bednerepsit, a când strapi supleba. Es nișa, s-a adamian s-a bednerepsit, a când strapi supleba. Da, tu am gzaze, arceoane, ce îngava gete? S-a cartulos, m-a sahlebom gaha gete, arceoane. Isi bruzis, tavi supleba, s-a spus. Ehla, Jerry Madzea. Mati democratis. Integrația, an azrăz, da gargaus să ertut, an gagrdzelebs arsebobas, democratis integrația, tu zaladobis hardacera, iz arari democratis. Da ce dați culoare integrația? Ați culoare bivart, da ați bivart. Aranair, mie lexis cereal, ca să văd, aranair, monuri, gangstebi, aramac, didi, zesahemci poebis, mimar. Aranair, strulit, hau și supali, rogor, ce am cu ganaș, și sunt matcu ganaș. Ca să crezi, eu nu prosit, mi-e sindrom izgan, am tăiat și spui, tehlai, tiram, mi-e să ce gare, mi-e să fac sau, mi-e de teatru, politologie, să ce reclam. Mi-am spus că șemul ăsta a avut mai întâi Rogur Hedav, s-a mas, s-a făcut Shakespeare, Rogur Hedav, da, am Richard Debis, s-a făcut Richard Debis, Tam Hlebi, Tam Hlebi, Pirebis, Bec, Rublebic, Helsuț Obden, am s-a făcut Sakhlebis, că trebuie și reclama ce se trece. Așez dat-o și cu istorul de sau brodi, dar bec e beri sac bebri cu act nasrul, ia cam de sanames, ikne voda dari sac, alian, mișto nu ani praza, beb gupi cropta, ce n-am zis unam sau brod. Visați o arvart bon hevit. Sanam, am tipis heli supreba, da uzur pacient, gaz, gaz, erti principiu. Visați o arvart bon hevit, da și gada și cuiva tavebi. Ne goni esaris, am ținut să vă tolevați așele, bar da ugerut, da, romu cu ardeți, signiskit hoa.
ჩვენს თანამოქალაქეთან ზოგიერთს, მე მგონი ეს ვთქვათ შეიძლება უფრო იოლად გადაგვეტანა რაღაც პროცესები. ეგრეს კითხვა რო უყვარდეთ ასე გულდა და თეატრში არული რო უყვარდეთ და კინო უყვარდეთ. იდე ფილოსოფია უყვარდეთ რა იმ გაგებით რა გაგებითაც პლატონს ესმოდა ეს. მე მოსაუბრო თეატრში სიარული სასარგებლო ყოფილა, გარდა ამისა რო სასიამოვნოა. რას არ გაიგებს კაცი? რას არ გაიგებს კაცი ხო ამის გამო. არაფერი ნუ ახლა მათთან სამწუხაროდ ერთი გროსმეისტერი მოევლინა ამ გაავებულ საბავშვო ბაღს და მასტერ კლასს უტარებს რა ყოველ დღე ახალს და ძალიან ძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში ამყოფებს. მათ უკვე ეს საშკარაუზე გამოვიდა. მე მგონი ახლა არა ვარ მე არც პროფესიონალი ამ საქმეში, მაგრამ იმდენად ზედაპირზე ამოვიდა მათი გამომეტყველებები, რომლებიც უკვე სრულად არაჯანსაღია, არც ადრე გამოირჩეოდნენ მაინდამაინ მე-19 საუკუნის კეთილშობილ გამომეტყველებებით ფოტოებზე რაც შემოგვჭა, მაგრამ ეხლა სულ იქით არიან, მაგრამ კარგად მიდის ჩემი საზრით ის საქმე, რომელსაც პროცესი კარგად ვითარდება, სწორად ვითარდება, მიდის სამართლიანობისკენ და აღდგება სამართალი. მე მინდა რომ ყველას უთხრა, მე მოწოდებებით არ მინდა გამოირჩეოდე არასოდეს, უბრალოდ თანაგრძნობით ვარ თუ არ საერთოდ და ამ თანაგრძნობით ვარ ამ პროცესის მიმართ. საქართველოში, საქართველოს მოქალაქის გათავისუფლების მიმართ. ამას წინ ვერაფერი ვერ დაუდგებათ. გავხნევდეთ სულ ყველა ერთმანეთი. მიკუშა, დავინახოთ. ვისაც უყურებთ მომყევით ეს რიჩარდ იძახის და სად მიუძღობა ეს ეგ ამ ხალხს ეს აი. ხო, აი ეს ძალიან საინტერესო ადრესია, ხო. მას გონია რომ მათ უყვართ და მიზვებიან, მაგრამ ისინი სხვა რამისთვის მიყვებიან. ჩვენ ვიცით ყველანი, რიჩარდებს ხალხი რატომ იყვება, ის ხალხის გარემოც. მაგრამ აი დათუნ რო ახსენა, ცია ყველაზე დიდი უბედურება ადამიანს, რომელსაც არა აქვს შემეცნების სურვილი, მოსმენის უნარი და დაკვირვების. თქვენ თუ გახსენებთ ეს ვიღაც ვიღაცებს ჩვენ გარშემო, რომელსაც მოსმენის უნარი ადამიანს არ აქვს, ის ვერაფერს ვერ სწავლობს. თავის არჩევანით მიერეკება და ყვირის მომყევით, ვისაც უყვარვარ. ისინი მიყვებიან არასიყვარული და არამედ ანგარებით და ეს ყველაფერი ბოლოს ითავდება გვინახია. ამ სპექტაკლს და სხვაგან. არა, ეხლა უფრო მართებული იქნება თუ დაიყვირებს მათი ლიდერი, რომ წამყევით სადგურს. ვისაც არავინ არ გიყვარდა, ვისაც უსიყვარულო ხალხი შეიკრიბა, ხო? ვისაც არავინ არ უყვარდა, ისინი არიან, ხო? იმათ შეიძლება ესეთ რამე უყვარდეთ. მე მგონი ესე შემთხვევა ავთანდილი რო ხუმრობდა, რომ მართლაც იტყვის მოციქული შიში შეიქვს სიყვარულსა და ესე ვისაც. დათო ერთი რთული კითხვა არის. სადაშოს მაგიმეებზე ხმობიან. ხო და ის არიცია რომ ის ხუმრობა აწერია. ჯერ რომის იმპერიის სტილისტიკით მართავენ საწავიდან და თეზისებს ეკეთებიან. ეხა დათო დარწმუნებული ვარ რომ ესეთ რაღაცებს არ ატარებს ხოლმე და რომის იმპერიის სტილისტიკით კი მართავენ, მაგრამ რომის იმპერიის ესე ვთქვათ სარდლები და ისინი წინ მიუძღოდა რა რომის იმპერიის შნო არა აქ თქვათ და მეტა და ესე ვთქვათ რომის იმპერატორი იყო მარკუს ავრელიუსი ხალხთან დამოკიდებულებას ვიზარდა. ერთ-ერთი ალბათ გენიალური მოაზროვნე კაცობრიობის ისტორიაში ვერ სულ აღნიშნავდა რომ მე ვარ იმპერატორი ხმალი სიჭრიდა და კალამიც. კი ხას უსვამდა რომ მოქალაქე, იმიტომ რომ თავარი არის მოქალაქე ამ ქვეყანაში. ხო და ნუ ეხლა ამ კაცმა გვაჩვენა როგორი მთავარსარდალია, გორში მე არ გავატარე კი არა, ნუ ვისაც თვალი ქონა და ყური ქონა და დანახვა შეელო და აინახა რომ არ აყავთ მთავარსარდალი. ვაი იმ ყოლას მაგას არ ყოლა ჯობია, ხო? როგორი მე ვენახია ესეც და როგორ წამლის ვენახ. როგორი ესთეტია შუშის ხიძზე გამოჩნდა მტყარზე სიონთან გადებულზე. რომშიც იყო რომ იმპერატორი. როგორი პოეტია, ხო? ნუ უსაზღვროდ ფაქიზის გამოვლინება. ბერი იმპერატორი გვახსოვს რომშიც ჩვენ რომ ბალიშის ქვეშ იმალებოდა, ლეგიონერები ბრძოდნენ და ლეგიონების ხელმძღვანელები, მაგრამ ამ კონტექსტში ვიზახე. ხო და ამ კონტექსტში ერთი ძალიან რთული კითხვაა, ფალი, რომელზეც მე ვერ გავეცი მართალი გითხრა პასუხი ამ გადაცემაზე. ხო გუშინ ფიქრობ, დღეს ფიქრობ, ეს კითხვა ამეკუიატა. თვაშვის გადაცემამდეც კითხე და ნიკუშა არ იყო ჯერ მოსული და იქნება თუ რამე მოიფიქრე. თუ არა და ერთად ვიფიქროთ, იქნება ესეთ კითხვაზე, იმიტომ რომ საზოგადოების ერთი ნაწილი, აი შენ რომელიც არ ცნობ რო თქვი იქ NDI-ს არ უკითხავს მათთვის არაფერიო, შეიძლება ხა ჩვენ ვიკამათოთ, მაგრამ ძირითადად მაინც შევთანხმდებით, ხა ძაარ ვარ ვიკამათოთ. ხა ჩვენ წინაშე რა სპექტაკლი თამაშდება? ეს არის არცისრე, ეს არის რიჩარდი, რაც ხდება შეიძლება ყარყვარე ვთქვათ, ხა დათო ვთქვას. დათო შეიძლება არც ერთი არ გაიმეტოს ამათთვის, მაგრამ რაღაცა თქვას, მაგრამ ეს გასაგებია ჩვენას, მაგრამ
მაგრად მაინტერესებს, ძალიან მაინტერესებს თვითონ ხელისუფლების მხარდაჭერებს, რომელი სპექტაკლს დგამენ და რომელი სპექტაკლის პერსონაჟებად აქვს საკუთარი თავი წარმოდგენილი. ხა ჩვენ ვეტყვირო ეს რიჩარდია, ნუ გეტყვეს ხადი ეს არ არის, მაგრამ თვითონ რასთან ხედავენ ანალოგიას, აი როგორ ფიქრობ? Რა სპექტაკლთან ხედავენ საკუთარ თავს? Мы вербалисты, махла ртული შეკითხვა და ძალიან დამაფიქრე ახლა ამ შეკითხვით რა. თვითონ რასთან აიგივებენ ხო თავის თავს? შეიძლება არავე დაწერილი, ხა რაღაც ხო უნდა გახსენებოდი. ვერ გავიხსენე, აი, მაგრამ მოეწონებოდათ. აი ხლა აქ რო იჯდეს. შენ ჯვარი წერიანი გუშ, აი აქ რო იჯდეს ახლა ადამიანებს ვკითხოთ, რა, აი რა სპექტაკლი გემეტება, რა გინდა რომ დადგა რა არის ჩვენი დროის ესე ვთქვათ თქვენთვის სამოყარი სპექტაკლი. აი ესეთი სიჩუმეა. დასაწერი. შენ რას გეტყოდ? შენ გითხულობ ისინი რას ფიქრობენ? ისინი მათ რა წარმოუდგენია? თუ წარმოუდგენიათ ხა ნუ მე მგონია მაგაც საერთოდ წარმოუდგენის უნარი არ აქვს ეგერთი და მეორეს ერთი მათ ძალიან აქ უფრო მარტივად არის ვასკო საქმე. მათ წარმოუდგენიათ ერთადერთი ის ხეირი და დოვლათი დარჩა და გააგზავნონ დაგროვება რაც აქამდე დააგროვეს. ძალიან მარტივად გა საკითხი. აქ არ არის პოლიტიკაზე, ქვეყნის მოწყობაზე, რაღაცაზე საუბარი. აქ არის 99% რომელიც იქ ზის და იცავს ამ კაზს და მიყვება გვერდზე თვითონ იხეიროს. ეს არის გარგატულაზელობა. ხა, ვდიახ ბატონ. და გადააყოლონ რაღაცა ინტერესთა სფეროს და რაღაცას ქვეყნის ბედი, ქვეყანა, ხალხი, მათ ეს საათი. ეს ხლიან გარგანტულა. ეს საათი არ არის. ხო, მაგრამ იცი რა, მე ვიგონებდი, ვიგონებდი და აი ეს ამიკვეტა მაგალითად ახლა არ არის ეს ხა პიესა, მაგრამ აი გატეხილი ყამირი, კიდე ეს პოდნეტა ცელინა, გუნ ბრეჟნევი რო წერდა, თქვა რაღაცებს, სადაც იყო ბევრი ბევრი кай საქმეები შეგიძლია და წერა. არ წამ არა, მაგრამ საკითხი იყო პოდნეტა. არა, შოლოხოვის იყო, ბრეჟნევი. ბრეჟნევმაც დაწერა, რაღაცა დაწერა, მცირე მიწა, მაგრამ მე რო რაღაც ყამირზე არ წერა. ცოტა ხანში ბარომი ხაუზანამაც მიხვალთ. ხოთ ეგ არის პიესა. ეს ფოტოშოპის არის, არ არის ეს უმნიშვნელო თემა, იმიტომ რომ ადამიანები ცდილობენ რომ ვიღაცასთან ასე ვთქვათ, მითუმეტეს აი პოლიტიკოსებს ჩვევიათ ეს რომ აი კი არ გააიგივონ რაღაცა იდეალისკენ ასე ვთქვათ წავიდნენ. მე ვერ ვაცნობიერე მაგალითად რა საითკენ მიდიან ახლა ესენი, ეს გასაგებია ხა ჩვენ. ე ვასიკო ცოტა ადვილია მიკითხე რა კაცმა საითკენ. თვითონ ვერ გაუგია ჩვენ რომ გავიგოთ. ნუ ხა აღარ მინდა ვთქვა რომ გამოწყვეტო არის საუბარი დავით აღმაშენებელზე ვთქვათ ასე ვთქვათ. არა მე მინდა ერთი რამე ვთქვა დავით აღმაშენებელთან და არსებულ ყოფასთან დაკავშირებით. ну ეხლა расაკვირველი ეს ხელისუფლება ამათ საშველი აღარ არსებობს ამათ წამალი აღარც ენდიაიშია და აღარც აირაიში და აღარც იმ პოლიტიკოსების ხში რომლებსაც თანაც მჭიდრო ურთიერთობა აქვს და იმათ იმედია აქვს და ისინი მუდამ რეფორმის დიდ რეფორმებს ხედავენ მათში არაფერი არ უშველით რა მაგრამ ამას რა იცხენი თუ არ იცხენი ცხენი მაგრამ მე მინდა ვინც მოვა ამის მერე ხელისუფლებაში იცით რაზე ვამბობ? ან უღა დაიფიცებს ნუ რავენ აღმაშენებლის და საერთოდ მოკრძალებას მიეჩვიოს ეს ხალხი რა. მე პატარა ვიყავი როცა შოულებმა წამოყვანეს აღმაშენებლის საფლავთან, მაგრამ ზეთკი არ შეხტნენ და ზეთკი არ რაღაც შორიდან დამანახეს, რომ აი აი აქ არის რა აღმაშენებლის საფლავი დავინახეთ და არც გამჩენია სულ როგორც საკურთხეველში ნამყოფი არა ვარ ეკლესიაში. და თუ ეს არის სპეკულაციაც უყურებ ნაცმოძრაობის ოფისები და სამების საკურთხეველში. პატრიოტული სპეკულაცია. ჩართავენ ტელევიზორს და სამების ტაძრის საკურთხეველში შედა ნაციონალები და პრეზიდიუმი აქვს თუ რა. ხოლო წინ დიდი კელატრებით ესე იგი განამხორა ტელეეკრანების. შეიძლება საკურთხევლის პრეზიდიუმი იყოს. ეგი თეატრალური პოლიტიკა ხო იცი? სპექტაკლებს თამაშობენ ეგ. მოწიწება, მოკრძალება საერთოდ აღმაშენებლის მიმართ იქნება ესა თუ იმ რაღაცა ისეთი ადამიანების მიმართ, ვის ხმალზეც, ვის სულზეც. შენ დედიდან და მამიდან დაიწყო. ხო, პარტივესდე ხო, გასაგებია ხო? მე მინდა რომ მომავალ ვინც მოდის, იმასაც გავახსენო, რომ აი ეს არც სჭირდება ჩემი გახსენება, მე მგონი, ეხა არ არის ის პერიოდი, რომ მაგრამ მე იდეაში ვამბობ რა. არ არის, ეგ არის მარაზმი, რომ მიდიხარ და აღმაშენებელს საფლავზე ფიცს ამბობ. გასაკვირველია. რეკლამა ჩვენ თან აყურებინე მთელ საქართველოს. მთელ საქართველოს ხო დასანახად ეს რა კაშმარია, ყველაფერი კარგს რიტუალურ ნაწილს ასრულებს. კარგს აკეთებენ კამერების ქვეშ მითო. და ყველაფერს სულ უკამეროდ რა დო. ხანუმის მუცლურ ცეკვას ასრულებ აღმაშენებელს საფლავზე. ისიც გადაიღონ რა ბარემ. რეკლამა ჩვენ ესეთში რეკლამის შემდეგ გავაგზავნოთ.
Când cel ერთ კითხვას ვერ უპასუხეთ, ესე გავგიჭირდა ვერ ვიხვდით თვითონ როგორ აქვს რაღაც გარკვეული ტიპის ადამიანებს წარმოდგენილი რა სპექტაკლს დგამენ. Და ერთი კითხვა მაქვს ასევე, რომელზეც ვფიქრობ ხოლმე, ხშირად არწმუნებული ხარ თქვენს ფიქრობას. ესე იგი ლიბერალი, ჯერ რომ ძალიან პოლიტიკური შინაარსიც არ ვიცოდი ამ სიტყვის, ვიცოდი ეს იყო შემწყნარებელი ადამიანი, ისე ვთქვათ, რომელთვისაც რაღაცნაირი თავისუფალი ღირებულებების თავისუფლებასთან ასოცირებული ღირებული იყო მნიშვნელოვანი. Აი ხოლმე ბოლოდოს აშკარად უყურებ, რომ საქართველოში გაჩნდა ბჭყალებში რასაკვირველია ფსევდო დავარქვა. Მე მგონი ფსევდო ლიბერალი ზედმეტია უკვე რაღაც ადამიანები, რომლებიც ატოღა ჯიუტათი ძახიან, რომ არიან ლიბერალები და რა არის უცნაური. Და ესე გამავერდლოს თავის პროფესიად გაიხადრეს, რომ გაამართლონ ყველაზე უფრო მეტად ანტილიბერალური, ესე ვთქვათ, სანქციები. მაგრამ ესენი ამართლებენ უგავრელ თეფშების წართმევას, ადამიანისთვის ესე იგი თვალის ამოთხრას, თავის ცემას, ტყეპას, ის რისთვისაც ლიბერალები ბარიკადებზე კვდებოდნენ. ბარიკადებზე ადიოდნენ და კვდებოდნენ. ყოველ შემთხვევაში წერილს მაინც წერდნენ სტატიაში და რაღაცა პროტესტი გამოთქვამდნენ. ეს ჩვენი ლიბერალები თან როს ყველაფერზე ამბენ, ესე ვთქვათ, გამოდიან ამ ყველაფრის გამომართლებლები და რა მოვლენა არის დათო? Და როგორ მოხდა ესე ვთქვათ, და ხوارო და ერქოს ლიბერალიზმის ლიბერალიზმის უბედურება ეს თუ ამ ადამიანების უბედურება? Ამ ადამიანების უბედურება ლიბერალიზმის უბედურება არ არის, იმიტომ რომ ქართული დღევანდელი სახელისუფლო უკაცრავად ლიბერალი სიტყვა შეძულდა ბევრ ადამიანს ამად გამო. გავიგეხა, ცუდი ადამიანი სახელს აკეთებს ადამიანს. როგორც ეძროს ამხანაგი სიტყვა აღარ იყო კარგი, ხო, რაღაც თორე ის რუსთველი რო წერდა ამხანაგთა სათრეველად ის არ წერდა არანაირად ყურს, მაგრამ მე ესეთი გაცვდა ამ რაღაცა. გასიკო ადამიანი აკეთებს სახელს და რა სახელი ადამიანს. ხო, სწორია. ესენია, ეს არის იგივე მოვლენა, დღევანდელი სახელისუფლებო ქართული ლიბერალიზმი არის იგივე, რაც შუა საუკუნეებში ქრისტეს სახელით სასულიერო ინკვიზიცია, ინკვიზიცია დააწესეს. კოცონებს უაპრიალებდნენ. ქრისტეს სახელით წვავდნენ კოცონზე ადამიანებს. აი ესეთი ლიბერალები არიან, როგორი ქრისტიანებიც ისინი იყვნენ. ზუსტად ისეთივე ლიბერალები არიან ესენი. ეს არის ჩემი პასუხი. მე მგონი და მეგონი ამათ თუ სახელს და იმას ამბძანებ, ესე იგი მაშინ რაღაცნაირად ამათ სახელიც დასჭირდებათ, იმიტომ რომ განუწყვეტლივ ჩვენ დასავლეთზე საუბრობთ, განუწყვეტლივ შეიძლება ამან ესე ვთქვათ ისმის ეს ბრალდებები და განუწყვეტლივ შეიძლება დასავლეთში ჩაითვალოს და ჩვენ მომკავშირება მეგობრებო ჩათვალოს ჩვენ ლიბერალიზმის ესე ვთქვათ წინამდგომად, იმდენად აქვთ ეს ესე ვთქვათ ეს ცნება ოკუპირებული და განუწყვეტლივ, სანამ ჩვენ საუბრობთ რაღაცა სხვა თემებზე, ამ ადამიანებმა ეს სიტყვა გაიხადეს, პრივატიზება მოახდინეს და შემდეგ დისკრედიტაცია მოახდინეს. ვასიკო, მოდელა ჩვენ არ გვეკადრებოდა იმასაკში ვართ თან, რომ ერთ-ერთი რაც შეგვიძლია ყოველთვის თავის სახელი დავარქოთ. რაც ხდება ჩვენ ძე, სან უბრალოდ, ხო? ლიბერალიზმი კი არა, ეს არის ორგანიზებული ყაჩაღობა. სახელმწიფო სამწუხაროდ სახელმწიფო სტრუქტურების გამოყენებით. ყოველთვის მორგებით, თავის სასამართლოდი ძალოვნებით რაღაც ნაწილის, ოღონდ დარე ნაწილი ძალოვნები, პატრული და უბრალო თანამშრომლები თავის საქმეს კარგად აკეთებენ, მართლა რაღაცა არის, მაგრამ აი ეს ნაწილი, რომელიც სახურობს, რომელიც არის პოლიტიკური პოლიციას ეძახი, პირდაპირ გესტაპოა რა. და არის პირდაპირ ყაჩაღობა. ადამიანებს ულუქავენ, ანგარიშებს აბს არ აკითხებენ, ამაზე მეტი რა უნდა იყოს, მაგრამ არ გაბონე რას აკეთებდა ხოს. უნდა ეს თავის ბანდით აკეთებდა. აქ სახელმწიფო სტრუქტურებია ჩართული, ხო? უფრო გაფართოვდა ეს წინ წავიდა 21 საუკუნეში. დავარქოთ სახელ იმასო საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ეს ხელისუფლება მიდის ყველაფერზე. უკანონოთ ასრულებს, თუ არა კანონს არგებს ისეც ამას, რომ ის კანონია თვითონ უკანონო, ვერ გაიგებ რა ხდება. რა ლიბერალი რაშუაშია. მე მაგალითად ანგარებით მითხრა ერთ-ერთ მამაკაცმა წარმომადგენლებმა, რომ მე თურმე, ნუ ვარდების რევოლუციის შემდეგ გავიდა პერიოდი და რაღაც, რომ მე თურმე ყოფილიყარ გამოუსწორებელი ლიბერალ დემოკრატი. ის გამოსწორდა სხვა მხრივ, ხო? მაინც ეს ფათა ყაჩაღი, რეფორმა ჩაატარა. ეს გასაგებია ყაჩაღობა, მაგრამ ჩვენ მაინც ესეთ რაღაცა ვთქვათ, რომ სულ გამოწყვეტლივ არის პროგრესზე საუბარი და ჩვენ ვართ აი ამ წუთში. აი ამ წუთში ჩვენ ახლა გადავცემთ, ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება სულ შეეხედა ეს მათი უფლებაა ჩვენთვის და გადაერთოს სხვაგან, მაგრამ მას არა აქვს საშუალება რომ გადმორთოს და უყუროს ჩვენ არხს, არა აქვს საშუალება უყუროს მაესტროს, იმიტომ რომ 2012 წელია, 21 საუკუნეა.
უკვე რამდენი წელია ესე გათეული წლებია კოსმოსში გაფრინდა ადამიანის გამოიყენება და ჩვენ საქართველოში თეფშები იგზალება. თეფშები იგზალება. ეს იგზალება გუშინ ვამოდით გადაცემაში ირანში, თურქმენეთში, სამხრეთ კორეაში, სხვაშე სიმ სინგაპურში, ქერო ჩვენ სინგაპურიზაციას ესე ვთქვათ ვეწევით და იგზალება საქართველოში თეფში. რესტორანში საგზავნის ხო ეს თეფში? თეფში, საინ. ეხლა ვინც სააკაშვილს იცნობს თეფში, დანა, ჩანგალი და ასე შემდეგ არ ჭირდება ამ გადას. სმაჭამის დროს და არც არაფრის დროს. ისი მაჩვენებელი ეგრო ეშინიათ რომ ადამიანმა გაიგოს შეულებრივი რამე. ეს ეშინიათ ეგერ შიშის მაჩვენებელი. ეს ექსო მხოლოდ შიშარა ადამიანი. იცი რა არის, მე რა არის, აი ქვისხანაში შეიყვანა ნაც მოძრაობა დღევანდელი პოლიტიკური ყოფა. ეხლა ჩვენ ვინ არჩუნებთ კიდე იმ თავშეკავებას, იმ სიბრძნეს რომ არავყევით ამ ქვისროლაში და არ შევდივართ, აი მინდორზე არ გადავდივართ, რომ მთელი საქართველო არ გადავიდეს ქვისხანაში, რომ დარჩეს დიდი ნაწილი, რომელიც არის და ძირითადი ნაწილი საქართველოს მოსახლეობის არ შედის ამ ქვისხანაში, საითაც ეკაჩება სააკაშვილი და ნაც მოძრაობა. საითაც ეკაჩებიან აი ის დირექტორების სკოლის. აი მაგათ გასაგონათ მინდა. ეს სკოლის დირექტორების ნაწილი. Ну, я хотел мети эпитеты ჯერ არ მინა, ვიხმარო აუცილებლად დაგარქმეთ თქვენ სახელს, მაგრამ თქვენ ქვეებს ქვეების როლად ბავშვებს როგორ ასწავლეთ? ყმაწვილებს გოგებაშვილის დედაენა ამოაცალეთ წიგნებიდან და ქვის როლად ჩავ ქვას ნუ მესური ბიჭო სესეო, აი ეს ამოიღეთ ხო სახელმწიფოდან და ქვაეს როლად ადამიანს. ფრინველს კი არა. მერცხალს კი არა. ადამიანს ეს როლის ქვა, აი ეს დირექტორების ნაწილი. კარგად გამოიყურებიან ნასუქი დირექტორები რაღაცა. რომლებიც ის როლს ქვას ნუ აი ეს სიმბოლურია ვასიგო სიმბოლური მეშვეობა დირექტორებს ამოიღეს და ქვა ეს როლს ადამიანებს დირექტორებს როგორ მიმართავდა თავისი მინისტრი სხვა მათი დამოკიდებულების იერარქია როგორია თქვენ სისხს დავლევო კი კი შაშკენი მიმართავდა ასურეთ ამ დირექტორებს ხო ჩუბათიშვილი და ჩუბათიშვილს ამაგეროთ შემდეგ თუ თქვა დაიწყეს გამართლება იმ ქვის როლისა და ეს არის ის ბანკიერი ჯაჭვი ნიკუშაში ის ამბობდი შენ და სხვა შეშ შიში ამ ცნეულებას რაც ესე ვთქვათ აი ძიმეთ ეწვა ქვეყანას აი ჯანღივით რომ დაადგან ქვეყანას სხვათაშორის რობესტორუა თქვა ესე პირველად კი საუბრობდი სადღაც იქით ეს გარეთ თუ გამოვიდა მაშინ ძალიან დიდი მნიშვნელობა გამოიწვია სხვათაშორის ზონანსი რომ თქვა რომ შიში არის საქართველოსში და შიში და ეშინიათ ადამიანებსო და როგორ ფიქრობ ახლა შენ მე ეს მნიშვნელობა რომ წდება ეს შიში თანათან და თანათან თითქოს ბატრი ფანტება ეს ჟანრი და ასე ვთქვათ ისევე გამოჩნდება ეს გზა რაც უნდა გამოჩნდეს ვასიკო შიშმა საშინელი დაღლაიც და თუ გაჩნდა სარკმელი გვერდზე მყოფი ადამიანის სახით მიმეოვნება ეს ძალიან გადამდებია ყველაზე სწრაფად გადადის ის ვირუსი რომ დაეძლოს ის შიში ის ადამიანები როგორც დაიწყეს სულა 27-დან თბილისში რაოდენობრივად როგორც გაგძელდა ქუთაისში როგორც გაგძელდა გურიაში როგორც გორში როგორი შეხვედრა იყო აი ამ ქვის როლის შემდეგ როგორი ქალბატონი გამოვიდა როგორი აბარაკა რამხელა შერიგების პათოსი იყო ვეფხვი და მოყვეს ისტორია გაიხსენეს ეს იყო ძალიან დიდი პათოსი და ვაშკას ბიჭებ ცრემლები ქონდა თვალებზე რო უყურებდი გორელებს ესეთი რამე არ ჩერდება რა ეს რამე არ ჩერდება შის გარკვეული და დედაჩების მამაჩემის ასაკის ხალხი ვისაც ახსოვს კიდე უფრო უფროსებს 37 წელი იცი რა უთქვია ჩემთან ცემ არ გვეგონა 21 საუკუნეში რაღაცა ის განწყობა დაბრუნდებოდა რაც მაშინ ჩვენ გვეუფლებოდა ბავშვები რო ვიყავითო რა გესმის როგორ არის ამიტომ ის ამ ხელა რესურსებით და რაღაცებით თავდება ყველაფერი თავდება ვასიკო ადამიანს აქვს ზღვარი რაღაცა გასაკვირველია ჩვენ ფილოლოგები ვართ და ისედაც ახლა ვინც არ არის ფილოლოგი და წეგიდი ძალიან არ ძულს აკითხული აქვს ეს ახალი არ არის ეს პერიოდულად იყო ხომ ეშინოდათ ადამიანებს კაი რაღაცა თქვი შიშისგან იღლებოდნენ შემდეგ ამ დასფენებისგან იღლებოდნენ და შემდეგ ესე ვთქვა ეროვნული ენერგია იფეთქებდა და ვისე ესე ვთქვა ქვეყანადგებოდა ფეხზე და ლერწამებით რო ვიყავით დახრილი და ვირხეოდით მე ვისე ვთქვა ფეხზე ვდგებოდი და ეს ალბათ თეატრალური პოლიტიკის პოლიტოლოგიის და საერთოდ კულტურის პოლიტოლოგიის და ადამიანებისთვის არის ერთი ძალიან დიდი გაკვეთილია რომ ესე ვერ გაგძლდება ესე ვერსად ვერ გაგძლდება ნაბუქოდონოსორმა ვერ გააგძლა ესე ეგ არის იგივე აი ეს კულტურისა და უკულტურობის ჭიდილი როდესაც რაღაცა უნდოდა ალბათ იმ ადამიანს ან ხატვარი ყოფილიყო ან ფილოლოგი ყოფილიყო ან ექიმი ყოფილიყო არაფერი არ გამოვიდა ეგე და პატრიოტი ვარ უკითხო მე ვარ შენზე მეტი, იმიტომ რომ შენ პატრიოტი არ ხარ და მე ვარ პატრიოტი. აი ამ დროს ხდება ხოლმე პატრიოტიზმი უკანასკნელ ნაძირალათა თავშესაფარი. გენერალურად ხო დოსტოი.
უკანასკნელ ნაძირალათა თავშესაფარი ხდება, რომ პატრიოტიზმი როგორც ინკვიზიციაზე და ლიბერალიზმზე ვთქვით, აი ეს ხდება პატრიოტიზმი. დაღუპული პატრიოტიზმი, ამოფარებული ნაძირალები, რომლებიც არიან შური დაავადებული, თან რაღაც უბედურებაა შური, შთამომავლობით გადადის რა. აი რო ვიცი რომ შურიანი იყო, შვილი შურიანი გამოდის. ეს შეგაცო, მაშინ ჩვენ საუბრობთ, ეს არის არა ლიბერალი, არამედ ერთი რამ სახეობის თითქოს ადამიანი, რომელიც ხან პატრიოტია, ხან ინკვიზიტორია, ხან ლიბერალია, ან ხან როგორ არის ლიბერალ დემოკრატია, ხან ნაციონალია, ხან ის არის, მაგრამ თავარია რომ ადამიანებს სისხლი დაუშვოს. მოძალადეა, ბოლო-ბოლო მოძალადეა. ვისი გამომეტყველებაც აღიზიანებს, იმიტომ რომ თავისნაირი ბნელი ის არ აქვს და აი როგორც ილიამ თქვა, რომ მარად და ყველგან საქართველო მე ვარ შენთანა, ეს ხო არის ბედნიერება რა, ილია რომ შენთან არის მარად და ყველგან. აი ეს ხალხიც სამწუხაროდ მარად და ყველგან ჩვენთან ერთად არის. მაგრამ არსებობს ის იდეა მარადიული საქართველოსი, ჩვენი სამშობლოსი, რომელიც ყოველთვის იმარჯვებს. სხვაშეში გახსოვს ალბათ ეს იგი თვარცთები არ მინდა ყოველი თქვა, მაგრამ ვაჟა გიგაშვილს ქონდათ უცეს და ლექსის აღზევება. მამულში დაიბეჭდა გაზეთი მამული. ლექსის აღზევება და როგორ ჩანს, როდესაც გარკვე კატაკლიზმების დროს ხდება ხოლმე ეს ლექსის აღზევება, როდესაც აიმღრება. ასე ვთქვათ, ვითარება და როდესაც ჩვენ მართლაც გვიჭირს გარჩევა ცუდისა და კარგისა. როდესაც ჩვენ ძალიან იოლად შეიძლება იყიდეთ რამე ჩვენ გივიხურეთ, როდესაც ჩვენ ძალიან იოლად უყურეთ, რომ ვიგინდარები დავარქვათ ახლა თავის სახელი მართლაც ახლა ამასთან და გამოდიოდე ლანძღავდე ლუბიკო სურვას, დონა გაფედაშვილს, იმას, ვისაც უზარმაზე ბევრი ადამიანი შემოცეს. დიდი ღვაწლი ვისაც მიუძღვის და სხვა შეშ ვის თავის დროზე ილიას აიღო და ესულა ტყვია. რასაკვირველია. ასე ვთქვათ, ახალი საქართველოს, ახალი ქართველის რატომაც ნიკოლორტკიფანიძე წერია იყიდება საქართველოს. ახალი ქართლის შექმნის, ხო, ახალი ქართლის შექმნის იდეა ხო აქვს ახლა და რამდენიმე გამოჩნდა სხვადასხვა ენთუზიასტი რო რასეძებს, რა დრო შექმნა, აგერ შექმნილები ვართ და გამოგვი. სხვაშოის დათო საზოგადოებით იყო და მან არ იცის ალი სტრახო რომ არის შექმნილი, შენ წინ გაქვს ეს ბედნიერება, ნახო ახალი ქართველი. ჩვენ დღეს ბევრჯერ ვახსენეთ რობიკო სტურუა და მისი სპექტაკლები, თუმცა ჩვენ ნამდვილად არ საუბრობდით დღეს რობიკო სტურუას შემოქმედებაზე, სამწუხაროდ არ საუბრობდით ჩვენ ბევრი ესე ვთქვა სხვა სატკივარი გვაქვს, მაგრამ ჩვენ საუბრობდით ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენ საუბრობდით ჩვენს აწყოზე და ჩვენ საუბრობდით ჩვენს მომავალზე და კონსილიუმი მინდა დავამთავრო, რადგან თქვა მაინც რობიკო სტურუას ირგული ვიტრიალეთ და სპექტაკლების ირგული ვიტრიალეთ, რომელშიც დიდი წინასწარმეტყველება დებს, მინდა დავამთავრო იმ სიტყვებით, რითაც სრულდება კავკასიური ცარცისლე და კიდევ ერთხელ შევეხსენოთ ის სიტყვები, რომელმაც თავის დროზე ძალიან დაგვაფიქრა და როგორც ჩანს ჩვენში კიდევ ერთხელ ჩაწერა და გადაწერა ის კოდი, როგორც საერთოდ ჩვენ აქამდე მოვედით. თქვენ კი მსმენელო, დაიხსომეთ ეს ძველი სიბრძნე. ყველა სიკეთე, რაც არსებობს დედამიწაზე, უთქმელად უნდა ეკუთვნოდეს იმას, ვინც სიკეთე.